დღეს ახალი სტილით 6 მარტს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს ევგენიელ მოწამეთა წმინდა ნაწილთა პოვნას და მოიხსენიებს 9 კოლაელ ყრმას, გუარამს, ადარნასეს, ბაქარს, ვაჩეს, ბარძიმს, დაჩეს, ჯუანჩერს, რამაზსა და ფარსმანს. წმინდა მოწამე მავრიკიოს და 70 მხედარს, სირიელ მეუდაბნოებს, ხირს თალასის, ლიმნაიოსსა და ვარადატის, ღირს ათანასე აღმსარებელს. ქრისტესთვის მოწამეობრივად აღსრულებული კოლაელი ყრმები ისტორიულ ტაოში, წარმართულ ოჯახებში დაიბადნენ და აღიზარდნენ. სოფელში კერპთაყვანის მცემლების გარდა ქრისტიანებიც ცხოვრობდნენ. ამიტომ წარმართ და ქრისტიან ბავშვებს ხშირად უწევდათ ერთად თამაში. საღამოობით, როცა სოფლის ეკლესიაში მწუხრის ზარებს დარეკდნენ, ქრისტიანი ყრმები თამაშს თავსანებებდნენ და ტაძარში მიდიოდნენ სალოცავად. წარმართ ბავშვებსაც სურდათ მეგობრებთან ერთად ეკლესიაში შესულიყვნენ და ელოცათ, მაგრამ ქრისტიანი ბავშვები არ უშვებდნენ მათ და ეუბნებოდნენ, მხოლოდ მაშინ შეეძლებოდათ ლოცვა, თუ ისინი მოინათლებოდნენ და ჭეშმარიტ სარწმუნოებას ეზიარებოდნენ. მართლაც წარმართმა ბავშვებმა გადაწყვიტეს მონათლულიყვნენ. სოფლის მღვდელი მათი მშობლების რისხვას არ შეუშინდა და ნათლობის საიდუმლო აღასრულა. იმ დროს აღსრულდა სასწაული. გაყინული წყალი, რომელშიც მოსანათლად გამზადებული ბავშვები იდნენ, გათბა და მათ უფლის ანგელოზები იხილეს. მშობლებმა შეიტყვეს, რა თავიანთი შვილების გაქრისტიანების ამბავი განრისხდნენ და საშინლად გვემეს ისინი. ყველა ღონა იხმარეს მათ დაემორჩილებინათ შვილები, მაგრამ ვერც მოფერებამ, ვერც ლამაზმა ტანსაცმელებმა, ვერც სხვა დაპირებებმა ვერ მოხიბლეს ქრისტეს ყრმები. მაშინ გულგანძვინებულმა მშობლებმა მთავრისაგან ბავშვების ქვით ჩაქოლვის ნებართვა აიღეს. უზარმაზარ ორმოში ჩაყარეს უფლის რჩეულები. ჩვენ ქრისტიანენი ვართ და მისთვის წამოვწყდებით და მოვკვდებით, რომლისა მიმართ ნათელ ვიღეთ. ხახატებდნენ პატარები. უზილო მშობლებმა და იქ შეკრებულმა ხალხმა მალე ამოავსეს ორმოქმედებით. წარმართებმა სიკვდილის პირას მიიყვანეს სოფლის ხუცესიც. ეს ამბავი მოხდა მე-6 საუკუნეში სამხრეთ საქართველოში, ისტორიულ ტაოში. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო.